საღამოშვიდობის მეგობრებო, ეს პოსტი შემხვდა და მინდა 1-2 კომენტარი გავაკეთო ამასთან დაკავშირებით. დღეს, როდესაც ესე იგი თავი 21 საუკუნეში გვგონია ცივილიზებულ ერაში, სადაც უკვე მარსზე მივფრინავთ და რობოტები ამის არის მოსამსახურეებად დაგვიდგნენ და ბოლოს თავზე გადაგვიარონ 14 იანვარს ამ ახალგაზრდას 26 წლის ახალგაზრდას ჩამოხრჩობას უპირებენ ირანში იმის გამო რომ აქტივისტი ახალგაზრდა ყვიროდა თავისუფლება ირანელებს. ეხლა რა მაინტერესებს თქვენგან მეგობრებო? მართალია ძალიან ბევრი კომენტარი წავიკითხე რომ როგორ მეწოდება, კრიტიკული კომენტარებიც, როგორ შეიძლება დღევანდელ დღეობაში ასეთი რაღაცა ხდებოდეს, ტრამპი რა უარესებს არ აკეთებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მართალია მეგობრებო, სამწუხაროდ ასე არის მსოფლიო მასშტაბით, როდესაც თამარმა მე-12 საუკუნეში სიკვდილიანობა და სიკვდილით დასჯა აღკვეთა, სხვა ქვეყნებში როგორც იყო სიკვდილით დასჯა, ისევე დარჩა. მას მერე არაფერი შეცვლილა მსოფლიო მასშტაბით ამ საკითხში. თუმცა შეიცვალა ძალიან ბევრი რამ, გაუმჯობესდა ადამიანის გაძარცვის მეთოდები. მაგალითად საქართველოში მეგობრებო, მართალია არ ახრჩობენ, მართალია ესე ოფიციალურად არ კლავენ, მაგრამ საქართველოში ხდება ტრაგიკული შემთხვევები, საქართველოში ხდება გაუჩინარება, საქართველოში ხდება ვითომ თვითმკვლელობები და კიდევ უარესს გეტყვით მეგობრებო, საქართველოში ხდება აქტივისტების უფრო უარესად დასჯა, ვიდრე ამ ახალგაზრდა ერფანის და გეტყვით ახლა რა მეთოდით ზშიან საქართველოში ხალხს. რასაც ადამიანი სიკვდილს უფრო ამჯობინებდა, ვიდრე აი ასეთ პირდაპირ სიკვდილის გამოტანას, სიკვდილის მისჯას. საქართველოში, როდესაც აქტივისტი ხარ მეგობრებო, ძალიან თავისუფლად, თუ კი არ გყავს დაცვა გარე სამყაროდან, შეუძლიათ ჩვეულებრივად შეგრაცხონ გიჟად, წაგიყვანონ ძალით ნების გარეშე, ესე იგი, ფსიქიატრიულში და დაგარჭონ ისეთი წამლები, რომ საერთოდ გაგინადგურონ ცხოვრება. ასეთი რაღაცები საქართველოში მოსულა, ჩვენ მართალია არ გვაქვს სიკვდილით დასჯა, მაგრამ გვაქვს სადისტური მეთოდები, რომელიც ადამიანს თითქმის მკვლელობას და სიკვდილს ანატრებინებს. სამწუხაროდ ეს მეთოდები მეგობრებო გამოგონილია არა პარლამენტის მიერ, ეს მეთოდები სამწუხაროდ გამოგონილია აი იმ საპატრიარქოს მიერ, რომელზეც გადართავ დღეს და სულ რაღაც 10 წამში არაბული შვიდგზის ლოცვა იწყება. რა კარგი სახელმწიფო გვაქვს და როგორ განვითარებულ ქვეყანაში ვცხოვრობთ. მიუხედავად ამისა მეგობრებო, ჩვენ გვჯერა რომ ჩვენ სახელმწიფოს მართავს ისეთი უწმინდესი და უნეტარესი ადამიანები, როგორიც არიან უკვდავი ხალხი, ილია მეორე და ასე შემდეგ. ილია მეორის რა გამოვკითხოთ, ის უკვე მკვდარია, მაგრამ ვინც ილია მეორის უკან დგას, აი ის ადამიანი, რომელიც დღეებს ითვლის ვისი სიკვდილის გამო, ვისი დასჯის გამო, საქართველოს განადგურებისა, საქართველოს გაყიდვისა, თავისი გამდიდრებისა და დღეებს ითვლის მოკლედ იმისა, რომ მისი ცხოვრება ლამაზად ჩაივლის იმ ჯოჯოხეთში, რომელიც ჯოჯოხეთიც თვითონ მოაწყო ამ საქართველოში. ალბათ მიხვდებოდით ვიზე მაქვს საუბარი, ეს არის თვით უწმინდარესის შვილი უпроსწორად, შორენა მახინჯაშვილი. ალბათ მიხვდებოდით ვიზე მაქვს საუბარი და ამ ადამიანზე, რომელიც ვახსენე უკანასკნელად,
ამ ადამიანზე გადის საქართველოს ბედი. წყდება ყოველი ის, რაც საქართველოს უნდა ეწიოს, რაც საქართველოსთვის არის გასაკეთებელი ყოველი ადამიანი და პირველ რიგში პოლიტიკოსები და გარე სამყაროს წარმომადგენლები, როგორიც არიან ტრამპი, როგორიც არიან პაპსტი, როგორიც არიან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, პირველ რიგში აი ამ მახინჯაურს ხვდებიან და საუბრობენ იმ თემებზე, თუ რა ბედი უნდა ეწიოს საქართველოს. შემდეგ ეს საკითხი გაეცნობა ყოვლად მეუფეებს, სიდონის დიდ, შავ, სქელკანიან ხალხს და შემდეგ ცხვარში გადაცხრად გადაქცეულ ერს, ანუ მრევლს. ეს ყველაფერი მეგობრებო ხდება ძალიან კარგად დაგეგმილად და მე გისურვებთ, რომ აი ამ ადამიანის სახით, რომელსაც არ შეეშინდა თავისი ქვეყნის სასტიკი სიკვდილის მისჯილიანობის მტარვალური კანონების და მაინც ყვიროდა, ამ ადამიანს ვერ ჩამოახშობენ და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მისაბაძი პიროვნება არის ამ მხრივ თითოეული ქართველისთვის, რომ ყოველი ის ადამიანი, რომელიც უსამართლოდ ძის ფსიქიატრიულში, იმ ადამიანისთვის იბრძოლოს რამე თუ ყველაზე დიდი დამსჯელი მეთოდები აქვთ ფსიქიატრიულში. რატომ? იმიტომ რომ იქ ხდებიან ადამიანები, რომლებიც არიან სულთან კავშირში, რომლებიც კონტაქტობენ იმ იერსამყაროსთან და რომლებსაც გამოაქვთ ინფორმაციები გარეთ, რასაც მთელი 2000 წელი ებრძვის სრულიად ებრაელთა საზოგადოება აწუკვე ქრისტეს სახელით და ყველა შემთხვევაში თქვენ ანტიქრისტეს კი არ უნდა ელოდეთ, უნდა ამოიცნობდეთ უკვე, რომ ის 2000 წელია მეფობს, როგორც ქრისტემ დაგიბარათ და ამის წინააღმდეგ ხმის ამოღების არ უნდა გეშინოდეთ, მეგობრებო. ამიტომ მიბაძეთ ერფანს, იყვირეთ და დაიცავით ის ხალხი, რომელიც ცდილობდა თქვენამდე მოეღწია სიტყვა და რომლის გამოც ისინი დაისაჯენ სასტიკად. და კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, ადამიანები, რომლებიც დააბეს, რომლებსაც ძალით გაუკეთეს, ძალის ხმებით გაუკეთეს ისეთი წამლები, რომ ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ძალიან აზიანებს. ადამიანები კარგავენ ყველანაირი სულიერზე წდომის უნარს და ის ადამიანები, რომლებიც გადაურჩნენ ამ საკითხებს, მიუხედავად იმისა, რომ მათ ასეთი მტარვალური მეთოდები გაიარეს, სამწუხარო თავიანთი ოჯახის წევრების დახმარებით გაიარეს მათ ეს საშინელი დღეები. ვუსურვებ ასეთ ხალხს, რომ უფრო მეტი ძალა მოიპოვოს, მეტად დაიცვას თავისი სიტყვა, მეტად დაიცვას ის, რასაც ბუნებრივი ძალებიდან აწვდიან და მოგვაწოდოს ის სიტყვა, რომელიც უნდა მოვიდეს ჩვენ ყურამდე, რომელსაც ეფარებიან მგლის ტყავში გამოწყობილი, ცხვრის ტყავში გამოწყობილი მგლები და ფარავენ ამ ინფორმაციებს. ასეთი ერთი ინფორმაცია, მეგობრებო, რომელიც ბოლო
წინა ვიდეოში პირდაპირ ჩართვაში ეთერში მინდოდა გამეცხადებინა იყო ის რომ ერთ-ერთ გნოსტიკურ სახარებაში არის ეს თომა სახარება თუ მათე სახარება შეგიძლიათ გადაიკითხოთ და გადაამოწმოთ წერია ასეთი რამ რომ არსებობდა ქვა ლაპის ლაციუსი თუ ლაპის ლაზური ქართულად რომელსაც ატარებდა იესო ქრისტე თავის თან და ყოველთვის თან ჰქონდა. ქრისტე არ იგებს თავის მოწაფეებს თუ რა თვისებები აქვს ამ ლაპის ლაზურს. ეს არის ლურჯი ქვა, რომ ის როდესაც 30 დღის განმავლობაში ეხება მუდმივ შეხებაშია კანს, იწყებს თავის სიხშირეების გამოყოფას და ადამიანის ყველა როგორც უნარდაქვეითებული უნარების აღდგენას, ასევე მესამე თვალის გახსნას, ჯანმრთელობის გაუმჯობესებას და ყოველგვარი ჯოჯოებისა და არქონტების მიერ გათავისუფლებას. ეს ინფორმაცია მეგობრებო, რომელიც ქრისტესთან დაჰქონდა და ლაპის ლაზური მას სულ თან ჰქონდა, რითაც იცავდა ის თავს არქონტებისგან, ინფორმაცია დამალეს და გადამალეს ეკლესიის პირებმა, რამე თუ არ აწყობდათ მათ როგორც ექიმებს არ აწყობთ ჯანმრთელი და ჯანსაღი ხალხი, რამე თუ მათ დაეკარგებათ შემოსავლის წყარო, ისე არ აწყობდათ ეკლესიის წარმომადგენლებს ჯანმრთელი და განკურნებული ხალხი, რასაც პრინციპში იესო ქრისტე ცდილობდა, რომ ყველასთვის მიეწოდა ის ინფორმაცია, რაც ადამიანს დაეხმარებოდა იმაში, რომ თავისთავად თავად განეკურნა უუნარობისგან და არქონტებისგან. ასევე იყო ქრისტეს, რაც სულ თან დაჰქონდა, ეს იყო მანდალა. ეს იყო ადამიანის ხელით შექმნილი სიმბოლო, რომელიც ისეთ სიხშირეს გამოსცემდა, რომ არქონტი იმის სიახლოვეს ვერ ჩერდებოდა. ეს ადამიანის ხელით შექმნილი სიმბოლო, რომელიც ეკლესიას ხელში ჩაუვარდა, სასწრაფოდ გადამალა და ადამიანებამდე არ მიიტანა. ასევე იყო სამი სიტყვა, რომელიც ქრისტეს დაწერილი ჰქონდა თავისთან ატარებდა ყოველთვის და აი ეს სამი სიტყვაც მეგობრებო, სამი არა, ერთი სიტყვა, რომელიც ქრისტეს სულ თან დაჰქონდა, აი ეს სიტყვაც მეგობრებო ეკლესიამ გადამალა. მე გირჩევთ საუკეთესო გამოფხიზლებას და საუკეთესო გაცურებას მე-21 საუკუნის 2026 წლის დასაწყისში და საუკეთესო გადასრიალებას მართალია 2026 წლის 20 მარტიდან იწყება ეს ახალი წელი, მაგრამ თქვენ რადგან ასე გეჩქარებათ, შეგიძლიათ ახლავე გადასრიალდეთ ახალ წელში და ისრიალოთ მთელი 1 თვე თუ 2 თვე. მთელი 2 თვე ისრიალოთ. რა ვიცი, ზოგმა თხილამურებით, ზოგმა ციგებით, ზოგმა მოტორადებით და ზოგმა რა ვიცი, ითიკა რა ქვემებს სკუტერებით. სკუტერ. დანარჩენი ინფორმაციას მეგობრებო, მე ამ ადამიანს, ამ ახალგაზრდა ადამიანს, რომელიც უშიშრად შეებრძოლა თავის არამზადა ქვეყნის წარმომადგენლებს, ხელის უფლებებს და ხელის უფლებებს საკუთარი ქვეყნის ხელის უფლებას კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ ყურს გაუჩნდეს კარგად ეს სიტყვა, ხელის უფლებას და რომელ ხელის უფლებამაც მას გამოუტანა ასეთი სასჯელი, რომ ის უნდა ჩამოიხრჩოს ყოველგვარი თავისი ადვოკატის გასაჩივრების გარეშე 14 იანვარს მე გეტყვით თქვენ, რომ
ვიდრე ამ ადამიანს ჩამოახშობენ, ალბათ ძალიან დიდი სასწაულები მოხდება მანამდე. Რაღა დარჩა 2 დღე. აბა თქვენი ცით მეგობრებო, გაკოცეთ და წავედი.